გამარჯობათ, მოგესალმებით, როგორ ახართ? იმედია, კარგად ხართ და იმედია ხოთზე ხართ. მოკლედ, ძალიან ბევრი კითხვა, რამდენად ბევრი ცოტა, მინიმუმ 10 კითხვა მაინც მომივიდა ასეთი, რას ურჩევდი დამწყებ ბლოგერებს, ან უკვე არსებულ ბლოგერებს, რომელ კამერას ურჩევდი? ეს კითხვები წამოვიდა მის მერე, რაც ორი ვიდეო გავაკეთე ჩემს აღჭურვილობასთან დაკავშირებით და გადავწყვიტე სათითაოდ ყველაზე პასუხს მირჩევნია პირდაპირ განახო თუ მე რას ვიყენებ ჩემი ბლოგების გადასაღებად. არის თუ არა მნიშვნელოვანი ხარისხი ვლოგებში? კიც და არაც. მე ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ისტორია, რომელსაც გადმოსცემ. მაგრამ თუ ეს ნაწილი ვლოგის მოგვარებული გაქვს, მაშინ რა თქმა უნდა კი, მნიშვნელოვანია ხარისხი თუ რა ხარისხით გადმოსცემ ამ ყველაფერს. თუ ისტორია არ ვარგა, არა აქვს მნიშვნელობა იმას თუ როგორი ხარისხით აკეთებ ამ ყველაფერს. სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, მეგობრებო, ვინც ახლები ხართ, მინდა გითხრათ, რომ ეს არხი განკუთვნილია ვლოგებისთვის ძირითადად, შეგიძლიათ თვალი გადაავლო ძველ ვიდეოებს და თუ მოგეწონა ვიდეოები, რა თქმა უნდა, გამოიწერო ჩემი არხი. თითოეული გამოწერა მეხმარება იმაში, რომ უფრო მოტივირებული და უფრო ხალისით ვაკეთო საქმე, რომელიც ძალიან მიყვარს და ეს ყველაფერი ვაკეთო თქვენთვის და თქვენთვის მხოლოდ უფასოდ. მხოლოდ თქვენთვის, მხოლოდ ჩემ მაყურებლისთვის. მეგობრებო, წელიწად ნახევარია უკვე რაც ვლოგებს ვიღებ და ჩემს ხელთ ძალიან, რამდენად ბევრი თუ ცოტა, მინიმუმ ერთი 8 კამერამ გაიარა. ეს 8 კამერა აწყობილი მქონდა ყველა სათითაოდ ვლოგებისთვის. მიკროფონი, მისი კეისი, მისი არ ვიცი, ლინზა და მსგავსი რაღაცეები, მაგრამ დღეს მაქვს მხოლოდ 2 კამერა, ეს გახლავთ Sony A6300 და DJI Osmo Pocket. მოდი გეტყვი იმ კამერების შესახებ, თუ რა კამერები მქონდა მე. მქონდა მეგობრებო Samsung NX3000, ძალიან ძველი კამერაა, მაგრამ იმ დროისთვის მე როდესაც ვიწყებდი YouTube-ზე მოღვაწეობას, ერთ-ერთი წამყვანი კამერა იყო, მე მომწონდა მინიმუმ. მის შემდეგ მქონდა Canon SX730 თუ არ ვცდები HS. ისიც ძალიან კარგი კამერა იყო, point shoot კამერა იყო, მას ლინზა არ ეცვლებოდა და არაფერი, მაგრამ არც მიკროფონი უყენდებოდა სხვათა შორის, მაგრამ იყო ძალიან პატარა, ეკრანი უკნიდან უტრიალებდა, ასე რომ ვხედავდი, როდესაც ვიღებდი ვლოგებს. მესამე კამერა, მეგობრებო, რომელიც მქონდა, ეს გახლავთ GoPro Hero 6, ისიც რა თქმა უნდა აწყობილი მქონდა თავიდან ბოლომდე, თავის მიკროფონის ამაგრით, თავის მიკროფონის გადამყვანით, tripodით და ყველა ის დეტალი, რომელიც მჭირდებოდა მე იმისთვის, რომ გადამეღო ხარისხიანი ვლოგი. და ბოლო კამერა, რომელიც გავყიდე, ეს გახლავთ Sony A6300, რომელმაც გადამადგმევინა ერთი ნაბიჯი წინ უფრო პროფესიონალური ვიდეოების გადასაღებად, მას ეცვლებოდა უკვე ლინზა, მას შემეძლო ძალიან ბევრი რამის დაყენება და რა თქმა უნდა ეს კამერა მქონდა თავიდან ბოლომდე მოხოდილი. მოკლედ ეს კამერები გავყიდე და შევიძინე A7III. რა თქმა უნდა, ამ კამერაზე კარგის მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, ძალიან ხარისხიანი, ძალიან კარგი კამერაა, მაგრამ მინდა გირჩიო ერთი რამ, არ არსებობს კამერა, რომელიც ყველა შენს სურვილს თუ საჭიროებას შეასრულებს და როგორც კი აღმოვაჩინე ეს ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძვირიანი კამერა იყო, საჭიროება გახდა იმისა, რომ შემეძინა მეორე კამერა, რომელიც გახლავთ მეგობრებო DJI Osmo Pocket. თუ რატო გახდა ამის შეძენა საჭირო, ახლავე მოგახსენებთ. მოდი დავიწყოთ Osmo Pocket-ით. ასე გამოიყურება ჩემი Osmo Pocket-ი, მეგობრებო, ეს კამერა აწყობილია მთლიანად თავიდან ბოლომდე ვლოგისთვის, ეგრეთ წოდებული running gun. შემიძლია ამ კამერას უცებ წავავლო ხელი, წავიდე და დავიწყო გადაღება ყოველგვარი ზედმეტი მოკიბულების გარეშე, მაგრამ თქვენ ამ კამერას ასეც ვერ შეიძენთ მარტივ მიზეზის გამო, რომ კამერას არ მოყვება ეს დანარჩენი რაღაცეები. კამერა ღირდა $350, მეგობრებო, დავამატე ვილი, რომელიც $70 ღირდა იმ დროისთვის, ასევე შეუძინეთ кейჯი, რადგან მას ტრაიპოდზე დასამაგრებელი არ აქვს, რომელიც დაახლოებით $40 ღირდა თუ არ ვცდები, ასევე შევიძინეთ პატარა ტრაიპოდი, რომელიც ესე შეგვიძლია ხელში დავიჭიროთ და ასე ვატაროთ. ეს კამერა ან შეგვიძლია დავდოთ, ეს ხშირად მაქვს ნათქვამი, შეგვიძლია სამე დავდოთ და კამერამ ჩაოლებად გვიღოს და რა თქმა უნდა შეძენილი მაქვს აი ამ კამერისთვის პატარა ლინზი, რომელიც ვინც მიყურებს გასულ ვიდეოებში ვახსენე ეს ლინზა, რომელიც $30 ღირდა. მოკლედ კამერა აი ამ მდგომარეობაში დაახლოებით დაგიჟდება $550. Sony A73.
ეს უკვე პროფესიონალური კამერად შეიძლება მივიჩნიოთ, რომელიც როგორც ხედავთ, აწყობილია ვლოგისთვის, მიკროფონი, ლინზა, ნუ ამ წუთისთვის ეს ლინზა მაქვს, ამაზე პატარა ლინზა არ მაქვს და ტრაიპადი. მეგობრებო, კამერის ღირებულება გახლავთ $2000, ლინზის ღირებულება გახლავთ $1400, მიკროფონი მე რომ შევიძინე მაშინ დაახლოებით $200-მდე იყო, ტრაიპადიც დაახლოებით $50-70-მდე, მოკლედ პლუს მინუს $3600. მეგობრებო, შეატყობდით, რომ ამ ორ კამერას შორის ძალიან დიდი განსხვავებაა ფასით, მაგრამ საინტერესოა არის თუ არა ამ ხელა განსხვავება ხარისხში. მე თქვენ განახებთ ორივე კამერის გადაღებას, ნუ რა თქმა უნდა, ლინზები მაქსიმალურად მიახლოებულია, არანაირი ხელი ჩარევა, ორივე კამერა დაყენებულია ავტოზე. მე განახებთ თქვენ ჩვეულებრივ მოძრაობაში გადაღებულ ორივე კამერით, ასევე განახებთ სირბილის დროს გადაღებულ ორივე კამერას, ასევე განახებთ და გაგაგებიებთ აუდიოს, რომელიც არ იქნება აქედან ჩაწერილი ამ კამერაზე, იქნება კამერის ხმა, ორივეზე იქნება მხოლოდ კამერიდან აღებული ხმა და ასევე განახებთ დაბალ შუქში როგორ იღებს ორივე კამერა. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს განახებთ დაედიტებულს და ედიტის გარეშე, რათა უკეთესად გაარჩიოთ რომელია და რომელი უკეთესია. მაგრამ სანამ უშუალოდ ტესტირებაზე გადავიდოდეთ, მინდა გითხრათ და ვფიქრობ არც იქნება სხვა აზრი, რომ ეს კამერა წონით უფრო მძიმეა ვიდრე ეს კამერა, მეგობრებო, ამ კამერის ჯიბეში შენახვაც შეგიძლიათ, პატარაა, კომფორტული და ეგრეთ წოდებული low profile აქვს, აი ამ კამერას ვერსად ვერ შეინახავ, გარდა ზურგჩანთისა და რა თქმა უნდა, როდესაც აი ესე დადიხარ ქუჩაში, უფრო იპყრობ ყურადღებას გამვლელებისგან ვიდრე აი ამ კამერით. ხო, სულ ეს არის და ხარისხი თქვენ თვითონ მითხარით თუ რომელი კამერა ჯობია. მაშასე დავიწყოთ პატარა ტესტი. პირველი ტესტი გახლავთ მეგობრებო ჩვეულებრივი სიარული, როგორც შეიძლება ვლოგის დროს მოძრაობდეთ. და თქვენ თვითონ ნახეთ, ეს გახლავთ დაუედიტებელი ვერსია და დაუედიტებელი ვერსიის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უკვე დაედიტებული ვერსია. მეორე ტესტი გახლავთ მეგობრებო სირბილის დროს, მიუხედავად იმისა, რომ DJI-ს აქვს უკვე დამონტაჟებული გიმბოლი და ამასთან ერთად face track-ი, რომელიც კამერას არ გაცილებს სახედან, ბევრი მიწევდა სხვათა შორის ძალიან მომწონს ის, რომ მოძრაობ და კამერა მოძრაობს, ამას თვითონ აკეთებს ეს, მე არ ვაკეთებ ამას, მეგობრებო. ასევე Sony-ს აქვს ბარის სტაბილიზატორი და ნახოთ როგორ მუშაობს მისი ბარის სტაბილიზატორი. მოდი ნახოთ აუდიო, როგორი აუდიო გამოდის თუნდაც Sony-დან ან DJI Osmo Pocket-დან. შეგახსენებთ, არც ერთი ეს აუდიო არ არის მიკროფონით ჩაწერილი, ეს ყველაფერი გახლავთ თვითონ კამერიდან ჩაწერილი ხმა. მოდი მოვისმინოთ დაუედიტებელი ვერსია და შემდეგ ვნახოთ დაედიტებული ვერსია. მიკროფონის ტესტი 1 2 3 4, მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. 1 გამარჯობა 2 როგორ ახარ 3 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 5 6 7 8 9 1 გამარჯობა 2 როგორ ახარ 3 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 5 6 7 8 9 1 გამარჯობა 2 როგორ ახარ 3 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 მიკროფონის ტესტი 1 2 3 4 5 6 7 8 9 1 გამარჯობა 2 როგორ ახარ 3
კეთილი მეგობრებო, არ ვიცი, ჩემთვის არის ნამდვილად ცოტაოდენი განსხვავება, ვის რომელი მოწონს, იმედი მაქვს ამას კომენტარებში დამიწერთ და დღეისათვის ბოლო ეს გახლავთ დაბალ განათებაში როგორ იღებს ერთი კამერა თუ მეორე კამერა. მოდი ვნახოთ დაუედიტებელი ვერსია ჯერ. კეთილი, ეს გახლავთ დაუედიტებელი ვერსია, მოდი ვნახოთ დაედიტებული ვერსია უკვე ამ ყველაფრის. მეგობრებო, ორივე კამერა იყო ერთ და იგივე სეტინგზე დაყენებული, ორივე ავტოთი იღებდა და ორივე იღებდა 4K 30 FPS-ში. რა თქმა უნდა, მესმის ის ფაქტი, რომ უკეთესი ლინზით, მაგალითად Sony შეეძლო უფრო კარგად გადაიღო, მაგრამ ამასთან ერთად იმასაც დავამატებ, რომ ლინზა ასევე პატარა ლინზა უყენდება DJI-ს, რომელიც უფრო გაშლილ კუთხეს გვაძლევს და რავი, თუ როგორც აღნიშნე, თუ ნახე ჩემი გასული ვიდეოები, იქ ვიყენებ ამ ლინზას, კონკრეტულ ლინზას და იქ შეგიძლია უფრო უკეთესად გადაამოწმო. კიდევ ერთი რამ, რაც მინდა აღვნიშნო, არის ის, რომ ვიღაცამ შეიძლება დაწეროს, რომ რა თქმა უნდა, თუ ამას მენუალზე გადაიყვან, უკეთეს შედეგს მიიღებ, გინდა აქ, გინდა იქ, როგორც განათების მხრივ, ასევე კომპოზიციის მხრივ, მაგრამ მეგობრებო, არ ამგონია ვინმე სურდეს ყოველ წამს აი ესე ირბინოს და თან ხელით ასწოროს მისი კომპოზიცია თუ ხარისხი. როგორც აღნიშნე, ეს კამერები აწყობილია მოკიდე ხელი, წადი და გადაიღეზე. ეს კამერები არ არის აწყობილი იმისთვის, რომ მე აქ დავждე და ნახევარი საათი ამის ექსპოზიციას, სწორ ექსპოზიციის დაყენებას მოუნდე. თუ ასე მიდგება, მაინც საქმე და გსურს მენუალით გადაღება, მეგობრებო, მე ვფიქრობ Sony აი აქ ძალიან ჯობნის ჩვენს DJI-ს, რადგან Sony-ს აქვე შეგიძლია დააყენო ყველაფერი მენუალზე, სადაც ხედავ და განაგზო ჩაწერა, რაც შეეხება ჩვენს DJI-ს, მეგობრებო, შენ დაგჭირდება მისი ტელეფონზე შეერთება, რათა გამოიყენო მისი მენუალ მოდი. მე ვიძახი რაღაცა მენუალ მოდს აქაც გამოიყენებ, მაგრამ თლიანად რომ გამოიყენო ამ აპარატის მენუალ მოდი, შენ დაგჭირდება მისი ტელეფონზე შეერთება და ფაქტიურად ჩვენი პატარა ცისკნა DJI ემსგავსება უკვე აი ამ ხელა კამერას და არ ამგონია ეს ვინმეს უნდოდეს. აი ეს მიმაჩნია DJI-ს ყველაზე დიდ მინუსად, რომ არ შეგიძლია მისი თვითონ იმ პატარა მონიტორში დაყენება მენუალზე, ისე როგორც შენ გინდა, აუცილებლად უნდა გამოიყენო ტელეფონი. მინუსები მეგობრებო, ერთი კამერაც და მეორე კამერაც. ამ კამერის მინუსი ის გახლავთ ჩემთვის კონკრეტულად, როდესაც მე ვიდეოს ვიღებ, ის რომ მას ეკრანი არ უტრიალდება, მეგობრებო, აი ეს არის მაქსიმუმი, რაც შემიძლია გავაკეთო და ხედავთ მე ამ ეკრანს უკვე ვეღარ ვხედავ. და ხანდახან შეიძლება პრობლემა იყოს, თუ კარგი ლინზა არ გაქვს, პრობლემა იყოს იმის, რომ ხარ თუ არა ფოკუსში. ყოველთვის ცოტა შიშით ვიწერ აი ამ კამერით, როდესაც ვიწერ, იმიტომ რომ თუნდაც აი ახლა რომ ვიწერ, არ ვიცი ვარ თუ არა ფოკუსში, ზუსტად დარწმუნებით, მიუხედავად იმისა, რომ ავტოზე მიყენია. რაც შეეხება DJI-ს, იქ კარგად ვხედავ ვარ თუ არა ფოკუსში, ასე რომ DJI აქ ნამდვილად ჯობნის, მაგრამ არის მეორე ვარიანტიც, რაშიც DJI მე პირადად არ მომწონს, ის არის რომ ბატარია, მეგობრებო, თავიდან კარგად ყოფნიდა DJI-ს ბატარია, მაგრამ რაც უფრო ხმარების დროს და ხშირი დატენის შემდეგ მისი ბატარია ნელ-ნელა უკვე დაბლა და დაბლა იწევს, ადრე თუ მყოფნიდა მაგალითად მთელი დღე ჩართე გამორთეზე, დღეს მაგალითად შეიძლება 3 საათში დამიჯდეს ეს ბატარია, ზუსტად იგივე ფუნქციით, ჩართე გამორთე და ეს არის ცუდი, რომ DJI-ზე თქვენ ბატარიას ვერ შეცვლით. აქ კიდევ ყველაფერი როგორც ხედავთ, შეგიძლიათ შეცვალოთ. მოკლედ ეს იყო დღევანდელი ვიდეო, იმედია მოგეწონა და თუ მოგეწონა აუცილებლად დაალაიქე ეს ვიდეო, რავი, თუ გინდა გაუზიარე მეგობრებს და ასევე მაინტერესებს ერთი კითხვა შენთან. შენ რომ მქონდეს სურვილი და საშუალებაც, რა თქმა უნდა, რომელ სეტაპს ააწყობდი Sony სეტაპს, მაინც თუ ააწყობდი DJI სეტაპს. დამიწერე კომენტარში. თქვენთან იყო ლაშა. Peace, amigo!